კაპეული მონაკვეთი. დაახლოებით რამდენი იყო 32 კილომეტრი. ანუ ჩალადიდამდე ფოთა პატარა ფოთა მოგეთქვი. ესპანური კომპანია და სპეციალური იგი. ხო, ქუთაის წყლის მომარაგების პრობლემა იდგა შუა ხორგაში. ეს ძალიან აწუხებდა ადგილობრივ მოსახლეობას. არასამთავრობო ორგანიზაციის მეშვეობით კეთდება რეაბილიტაცია. ეს ძალიან დიდ პრობლემას მოხსნის ადგილობრივ მოსახლეობას და ჩვენი ხელისუფლება დანაპირებს ეტაპობრივად დასრულებას. კომპანიას ქვია CPS Cobra, ესპანური კომპანია. რაღაცთან იქნება ახალი მიყვანილი წყალი, სავარაუდოდ ყველა დასახლებთან ახალი შოჩიკები, ახალი ყუთები. დანარჩენი გაკეთებულია კიდევ. ჩალადიდინარ პატარაფოთამდე უკვე 13 კილომეტრი გაკეთებული. საერთაშორისო ორგანიზაციის მიერ დაფინანსებული 8 კილომეტრ, 9-9 კილომეტრამდე შეიცვლება ეს წყალსადენი მილი. შეიცვლება ის მონაკვეთი, სადაც ფრილი მილი მოედინება წყალი და ამ სოფლის მთლიან იმაზე 150-იან მილს უერთდება ნოსირის წყალი, რომელიც საერთოდ ერთ ხელ და სამუდამოდ გადაწყდება წყლის მომარაგების საკითხი. ახლა ჯერჯერობით ფოთის წყალმომარაგების კომპანია აკეთებს რემონტს შეძლების დაგვარად, წყალი მიეწოდება სოფელს და 10 დღის განმავლობაში დაიწყება ეს სარემონტო სარეწესო სამუშაოები. დაწყებიდან 2 თვის განმავლობაში მაქსიმალურად შეძლებენ ამ რეაბილიტაციის სამუშაოების შესრულებას. ახლა დაიწყეთ უკვე ყველაფერი. ეს რაც მოიტანეთ, რაც არის ტრუბები, ყველაფერი ხსა იდო. და რა ვიცი, ძალიან მაყოფილი ვართ. კონდა